სისხლიანი გარჩევა მედიკოსებს შორის კანისა და ვენერიულ სნეულებათა ეროვნული ცენტრის დირექტორს ამავე კლინიკის ეკინდი საკუთარ კაბინეტში დაესხა თავს. უცნობია მიზეზი, რამ გამოიწვია დაპირისპირება და რატომ ესროლა გიორგი გალდავას 76 წლის თანამშრომლმა. კლინიკის დირექტორს გადაუდებელი ოპერაცია უკვე ჩაუტარდა, მისი მდგომარეობა მძიმეა. მომხდარის დეტალებს ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი არკვევს და ისახლე შემთხვევის ადგილიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. ზურა, რა ამბობენ თვითმხილველები, რა მოხდა მედიკოსსა და კლინიკის დირექტორს შორის? ტიკო, რეალურად რა გახდა ორ მედიკოს შორის? შეიარაღებული თავდასხმის საბაბი და მოტივი ერთჯერჯერობით უცნობია. კანისა და ვენეროლოგიურ სნეულებათა ეროვნულ ცენტრში ამ დროისთვის საგამოძიებო მოქმედებები დასრულებულია. რაც შეეხება თვითმხილველებს, რომლებიც შეეცნენ უშუალოდ ამ ინციდენტს, გვიყვებიან, რომ ფაქტი დაახლოებით დღის 2 საათზე მოხდა და მას უძღოდა შელაპარაკება მეოთხე სართულზე კლინიკის კაბინეტში. ეს არის გიორგი გალდავას კაბინეტი, ამავე კლინიკის დირექტორის, რომელთან იმყოფებოდა ამავე კლინიკის მეორე დერმატოვენეროლოგი. საუბარი არის ჩვენი ინფორმაციით თეიმურაც ბეზერენძეზე, 76 წლის ექიმზე. ამ ინციდენტს წინ უძღოდა შელაპარაკება, რის შემდეგაც მედიკოსებმა გაიგეს უკვე ერთი გასროლის ხმა. ამის შემდეგ კლინიკის ხელმძღვანელობაში, კლინიკაში გამოიძახეს უკვე სასწრაფო სამედიცინო დახმარება და საპატრულო პოლიცია და მოხდა დაჭრილი გიორგი გალდავას გადაყვანა ამავე კლინიკის სხვა სართულზე, სადაც მას უკვე ჩაუტარდა შესაბამისი სამედიცინო პროცედურები. რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ, იყო თუ არა რაიმე დაპირისპირება ან რა ხდებოდა კაბინეტში, ჯერჯერობით უცნობია, ვინაიდან ამ ფაქტს არ ყოლია თვითმხილველი და არ არსებობს არც ვიდეო ჩანაწერები, რომელიც ასახავს ამ ფაქტს. შესაბამისად, თავად თვითმხილველებსაც კი უჭირთ იმის თქმა, თუ რა შეიძლება ყოფილიყო ამ სისხლიანი გარჩევის მიზეზი. ასევე გვიყვებიან იმასაც, რომ რეალურად კლინიკის ხელმძღვანელსა და ამავე კლინიკის ექიმ შორის, თეიმურას ბეჟანიძეს შორის, არანაირი დაპირისპირება მანამდე არ ყოფილა და შესაბამისად გაუგებარია მოტივი, თუ რატომ მოხდა ეს დაპირისპირება. მუშაობდი პირველ სართულზე და გასროლის ხმა იყო თქვენ სანამშრომლემა და მერე მოგვიანებით რომ გამოვედით, გავიგეთ რომ ჩვენი დირექტორი დაჭრეს სამწუხაროდ და რა მოტივი დაჭრა ეს, ზუსტად ვინ დაჭრა, ზუსტი ინფორმაცია არ მაგრამ რომელ საათზე მოხდა დაახლოებით და ეს 2-3 წუთები იყო რომ გავიგე რომ ეს ამბავი ჩოჩქოლია თქვა და რომ გამოვედით აი მე რომელ სართულზე მოხდა ეს? კაბინეტში მოხდა, დირექტორის კაბინეტში? მე სავარაუდოდ კაბინეტში მეოთხე სართულზე. ბატონ გიორგი გალდავას და თეიმურას ბეჟენძეს რა ურთიერთობა ჰქონდათ ერთმანეთთან? ოა კარგი, რა ვიცი, დიდ პატივს ჩემდა ბატონი გიორგი და რა ვიცი მე კაბინეტები და რა ვიცი ყველაფრით ხელს უწყობდა. თქვენ მამასთან დაკავშირებით რა ხდება, რომ მითხრათ კლინიკაში დაჭრა მოხდაო? ადასტურებთ ფაქტს, რომ მოხდა ეს დაჭრა? კანისა და ვენეროლოგიურ სნეულებათა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამ დროისთვის იმყოფება თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოში. მისი მდგომარეობა ექიმების შეფასებით არის მძიმე. ის ამ დროისთვის მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში აგრძელებს. როგორც ამავე კლინიკის ქირურგი გვეუბნება, პაციენტი დაახლოებით 3.5 წუთზე შემოიყვანეს, მას ჩაუტარდა ქირურგიული ჩარევა, აღენიშნებოდა გამჭოლი ჭრილობა, ცეცხლსასროლი ჭრილობა ბეჭის არეში, რის შემდეგაც მოხდა ამ უცხოსხეულის ამოღება, თუმცა ამ დროისთვის მისი მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე და ის აგრძელებს, როგორც ვთქვით, უკვე ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში მეთვალყურეობის ქვეშ მკურნალობას. პაციენტი 52 წლის მამაკაცი, შემოყვანილია ცეცხლსასროლი ჭრილობით, დაზიანებული იყო მარჯვენა მხრის ძვალი, ასევე შემავალი იყო ჭრილობა რეტროპერიტონეალურ სივრცეში ღვიძლის შემხები დაზიანებით. ჩაუტარდა პაციენტს შესაბამისი ოპერაციული ჩარევები, ის როგორც ტრავმატოლოგის მიერ, ასევე ქირურგიული ჩარევა. ამოღებულია უცხოსხეული, ჰემოსტაზი მიღწეულია, ოპერაცია სრულყოფილად ჩატარდა. ამჟამად პაციენტის მდგომარეობა მძიმეა, მაგრამ სტაბილურია. რა გახდა ორ დერმატოვენეროლოგ შორის? სისხლიანი გარჩევის მიზეზი ერთჯერჯერობით უცნობია. ამ კითხვაზე პასუხი ახლა გომელაურის უწყებამ უნდა გასცეს, თუმცა ჯერჯერობით ოფიციალური განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გაურცელებია. ჩვენი ინფორმაციით საქმე არის აღძრული 19 ასმერვე მუხლით, რომელიც განზრახ მკვლელობას გულისხმობს.